მას შემდეგ რაც 70-იანი წლების დასაწყისიდან უქმდება კანონი, რომელიც აქამდე კრძალავდა კინოში შიშველის ხეულის გამოჩენას ან სექსუალური სცენების ამსახველი კადრების გამოჩენას, ფილმები ხდება უფრო ღია, უფრო მხიარული, ისინი უფრო რეალისტურად ასახავს პერსონაჟების ურთიერთობებს და მათ როგორც სასიყვარულო, ასევე პირად ურთიერთობებს და ქუიარ კინოც აი ამ პერიოდში 70-იანი წლებიდან შედის ასეთ ერთგვარ რენესანსში, აიწყება ნამდვილი აღორძინების ხანა, ხდება დიდი აფეთქება ხება და ადამიანები იწყებენ ძალიან მრავალფეროვანი და განსხვავებული ფილმი ქვია ფილმების გადაღებას. ალბათ იმის გამო, რომ აქამდე ესეთი შეზღუდული იყო ამ ყველაფრის წარმოჩენა კინოში, ამ პერიოდში რეჟისორები, მსახიობები, მუსიკოსები, კომპოზიტორები იწყებენ ყველაფრის გადაჭარბებულად კეთებას. ამ პერიოდში ჩნდება ერთგვარი ჟანრი, რომელსაც ეძახიან კემპს, რომელიც არის ესეთ კომედიასა და მელოდრამას შორის მავალი ძალიან გადაჭარბებული ჟანრი, რომელიც პირდაპირ ასოცირდება ქუიერ მოძრაობასთან. მათი ამ ასეთი კინოს ერთ-ერთი ყველაზე ალბათ საინტერესო წარმომადგენელი არის ფილმი Rocky Horror Picture Show, რომელსაც დღემდე აჩვენებენ დიდ ეკრანზე და დღემდე მაყურებლები დადიან და უყურებენ ფილმს. ეს არის ფილმი მიუზიკლი, სადაც ძალიან ცნობილი და საინტერესო და ძალიან ისეთი ხიარული სიმღერებია, რომელიც ყველამზე პირად იცის და ფილმის ყურების დროს პერსონაჟებთან ერთად მღერიან. ეს არის ფილმი, სადაც იცვლება გენდერი, იცვლება სექსუალური ორიენტაცია, სადაც ამ ყველაფრის დაცინვა მიდის, ხდება ყველაფრის გალაზღანდარება, თუმცა ძალიან მელოდრამატულიც არის ამავდროულად და აუცილებლად ყველა მაყურებელს ფილმის სწორობისას და განსაკუთრებით ბოლოს უჩნდება დიდი თანაგრძნობა ყველა პერსონაჟის მიმართ. ეს 70-იან და 80-იან წლებში ჩნდება ისეთი ალბათ ყველაზე გავლენიანი და ცნობილი ქვიარ რეჟისორი გერმანიაში, ანუ ამ შემთხვევაში ევროპაში, როგორც არის რაინერ ვერნერ ფასბინდერი, რომელიც ესეთი ძალიან ღია და თამამ ფილმებს იღებს ქვიარ პერსონაჟებზე. თუმცა ის ხვდება, რომ ქვიარ პერსონაჟები ან მათი ამბები არ არის ესეთი კინოს სამკაული, რომელთაც უნდა მოერთო უბრალოდ ფილმი. ის ფიქრობს, რომ მათი ცხოვრება ისევე ებმის ყოფით ცხოვრება სოციალურ და პოლიტიკურ პრობლემებს, როგორც ყველა დანარჩენი ადამიანის, და ამიტომ მისი ფილმები დღემდე რჩება როგორც ერთ-ერთ ყველაზე ესეთ ძლიერ და საინტერესო ფილმებად, რომელიც თავის დროზე ძალიან საინტერესო იყო ნებისმიერი მაყურებლისთვისაც და დღემდე, იმიტომ რომ ძალიან საინტერესოდ და ბუნებრივად ასახავს იმ პერიოდის ქვიარ ადამიანების ცხოვრებას. 80-იანი წლების ბოლოს ჩნდებიან ახალგაზრდა რეჟისორები, რომლებსაც უკვე შეუძლიათ იყიდონ თვითონ თავისი ფულით, იყიდონ კამერები, მარტივი ციფრული კამერები, რომელთაც შეუძლიათ გავიდნენ, ასე ვთქვათ, სტუდიოების გარეთ და დაიწყონ გადაღება ქუჩაში, დაიწყონ გადაღება ძალიან ცოტა ფულით ან ხშირად უფასოდ და გადაიღონ ის ყველაფერი, რაც ხდება მათ გარშემო, ყველანაირი შელამაზებისა თუ სცენარის ან დაფინანსების ან პროდიუსერების ჩარევის გარეშე. ასეთი რეჟისორები იყვნენ ტოდ ჰაინსი, რომელსაც საკმაოდ ესეთი მდიდარი და საინტერესო კარიერა აქვს და დღემდე აგრძელებს ფილმების გადაღებას. რამდენიმე წლის წინ მისი ერთ-ერთი საუკეთესო ფილმი „ქეროლიც“ გამოვიდა, რომელიც ისევ ქვიარ ადამიანების ურთიერთობას და მათ ცხოვრებას იკვლევს. და ამ პერიოდში ასევე, ზუსტად იმიტომ, რომ თქვათ რეჟისორებს შეეძლოთ, რომ თავისუფლად გარეთ გადაიღოთ ფილმები თავისი პირადი პერსონალური კამერებით, ჩნდება ძალიან ბევრი დოკუმენტური ფილმი და დოკუმენტური მასალა, რომელიც ასახავს ქვიარ ადამიანების ცხოვრებას 80-იანი წლების ბოლოს და 90-იანი წლების დასაწყისში. ეს პერიოდი განსაკუთრებით მნიშვნელოვანი და საინტერესო არის ასევე ქვიარ ისტორიაში, იმიტომ რომ ამ პერიოდში ამერიკაში განსაკუთრებით იწყება შიცის ეპიდემია და მთელი სოციალური თუ პოლიტიკური მოძრაობა, რაც მოყვა ამ ყველაფერს, და ამის ამსახველი ძალიან ბევრი დოკუმენტური ფილმიც კი არსებობს. მათ შორის მე პირადად ორს გამოარჩევდი. პირველი არის „პარიზი იწვის“, ძალიან ცნობილი
დოკუმენტური ფილმი, რომელიც ასახავს ქვიერ ადამიანების ცხოვრებას, დრაგების, ტრანსგენდერი ადამიანების, გეი, ლესბოსელი ყველა ადამიანის ცხოვრებას ძალიან ცოცხლად, ნათლად და ყოველგვარი შელამაზობის გარეშე და ყოველგვარი სცენარის ან წინასწარი დაგეგმვის გარეშე. მეორე ფილმი, რომელიც უფრო, ასე ვთქვათ, ჭალებში სერიოზულ დამოკიდებულებას იჩენს ქვიერ ისტორიას და ქვიერ კინოს ისტორიის მიმართ, სათაურის თარგმნა ალბათ ცოტა რთული იქნება, ქვია ცელულოიდის კარადა. თუმცა ეს არის სწორედ ის დოკუმენტური ფილმი, რომელიც იკვლევს და აკეთებს ანალიზ იმ პერიოდის ქვიერ კინოსი და იმ ქვიერ ადამიანების რეპრეზენტაციაზე, რომლებიც არ ჩანდნენ ან კარიკატურულად ჩანდნენ სწორედ 20-იანი, 30-იანი და 40-იანი წლების ჰოლივუდის კინოში. ეს ორი დოკუმენტური ფილმი არის ძალიან მნიშვნელოვანი და ყოველს მოგჩერმათ ნახვას. თუმცა მხატვრულ ფილმებშიც ძალიან დიდი გარდატეხა ხდება 90-იან წლებში. ამ პერიოდში უკვე თქვათ პროდიუსერებიც და დიდი კომპანიის ავტორებიც ხვდებიან, რომ თქვათ ქვიარ კინოს მიმართ არის საკმაოდ დიდი ინტერესი და ეს ფილმები underground-დან, რაღაც მიწისქვეშეთიდან უკვე ზემოთ ამოდის. თუ მანამდე ასეთ ფილმებს დახურულ ჩვენებებზე ან ხანდახან ფესტივალებზე ნახავდა მხოლოდ მაყურებელი, ახლა უკვე ძალიან დიდი მოთხოვნაა, არსებობს კასეტები, იყიდება კასეტები და ძალიან დიდი ინტერესი არის ამ მსგავსი ფილმების მიმართ და ისინი უკვე სწავენ ამ რეჟისორებს, ამ ახალგაზრდა რეჟისორებს, რომლებიც მანამდე თავისი კამერით იღებდნენ დამოუკიდებელ ფილმებს, სწავენ რომ გადაიღონ უკვე ოფიციალურად დიდი ასეთი საპრაკატო, ანუ კინოთეატრში დასადგმელი ფილმები, სადაც ითამაშებენ ძალიან ცნობილი მსახიობები და მიიღებენ მონაწილეობას იმ პერიოდისთვის ძალიან ცნობილი სახეები. მათ შორის არის მაგალითად ფილმი ჩემი პირადი აიდაჰო, რომელშიც მთავარ როლს ასრულებენ კიანუ რივზი და რივერ ფენიქსი. ეს ორი მსახიობი მართალია დღესაც ცნობილები არიან, სამწუხაროდ რივერ ფენიქსი გარდაიცვალა, თუმცა იმ პერიოდში ესენი იყვნენ მეგა სუპერ ვარსკვლავები და ახლობით დღეს, როგორც ტიმოთე შალამე არის რაღაც აი ამ დონის ვარსკვლავებზე გვაქვს საუბარი, რომლის სანახავად ელემენტარულად იმიტომ, რომ ამ მსახიობის სახელი ეწერა პოსტერს, ამის სანახავად მივიტოდა ძალიან ბევრი მაყურებელი კინოთეატრში და ისინი თამაშობენ ქვიარ პერსონაჟებს, ასრულებენ ქვიარ პერსონაჟების როლს და რადგანაც ეს ფილმი გადაიღო გას ვან სანტმა, რომელიც თვითონ ქვიარ რეჟისორია, ძალიან ღრმად, ბუნებრივად და საინტერესოდ აღწერს ქვიარ ადამიანების ცხოვრებას. ასეთივე გამორჩეული ფილმი იყო 90-იან წლებში ფილმი ფილადელფია, რომელშიც მთავარ როლს ასრულებს ტომ ჰენქსი. ტომ ჰენქსი იმ პერიოდისთვის არის ამერიკის ალბათ ყველაზე ცნობილი მამაკაცი მსახიობი, მას უკვე ნათამაშები აქვს ფორესტ გამპის როლი, რომელიც ასოცირდება ფაქტურად ამერიკულ კინოსთან და ის თამაშობს შიცი დაავადებულ ჰომოსექსუალ პერსონაჟს, რაც იმ პერიოდისთვის იყო ძალიან მოულოდნელი და ეს თამამი ნაბიჯი ამ მსახიობისთვის. მას პარტნიორობას ფილმში უწევს ანტონიო ბანდერასი, რომელიც თავის მხრივ უკვე ძალიან ცნობილი არის, აი ზუსტად მიწის ქვეშა underground queer კინოში და ამის დამსახურება არის პედრო ალმოდოვარის შემოქმედება, ძალიან ცნობილი ესპანელი რეჟისორის, რომელიც ასევე ქვიერ რეჟისორია და ძალიან ხშირად ყვება, თითქმის ყოველთვის თავის ფილმებში ყვება ქვიერ პერსონაჟებზე. ანტონიო ბანდერასი იყო მისი ვარსკვლავი და ესეთი მცირე ბიუჯეტიანი ფილმების და ევროპული კინოს მსახიობიც კი აღმოჩნდა უცებ ძალიან დიდ ჰოლივუდურ ფილმში, სადაც ტომ ჰენქსის პარტნიორს თამაშობს. ამ ფილმზე ხშირად საუბრობენ ხოლმე იმ კუთხით, რომ მიუხედავად იმისა, რომ ძალიან დიდი ქვიერ რეპრეზენტაცია იყო და ფილმი საკმაოდ მომგებიანი და შემოსავლიანი აღმოჩნდა და რამდენიმე ოსკარის ნომინაციაც დაიმსახურა, ფილმში არასდროს მთავარი ორი პერსონაჟი, მამაკაცი, ერთმანეთს არ კოცნის. მათ შორის არის რაღაც სინაზე შეხება, მაგრამ ეს ორი პერსონაჟი ერთმანეთს არ კოცნის, ამიტომ ეს რაღაც პატარ-პატარა ნაბიჯებით შეგვიძლია ვთქვათ, რომ მიდის კინო იქამდე, რომ 2004 წელს დიდ ეკრანებზე გამოვიდეს ფილმი, ასეთი
კიდევ ერთი დიდი კომპანიის მიერ გადაღებული ყველგან ნაჩვენები ფილმი, ანუ ფილმი, რომელიც ჩანაფიქრშივე იმისთვის იღება, რომ მთელს ქვეყანას და მთელ სოფლიოში ყველამ ნახოს, რადგან დიდი დაფინანსება აქვს, ასევე დიდი ცნობილი ვარსკვლავები თამაშობენ, და ეს ფილმი გახლავთ კუზიანი მთა, ინგლის ფილმი, რომელშიც მთავარი ორი პერსონაჟი ერთმანეთს ასე ნებიანად კოცნის. ეს კოცნა ქვიარ კინოს ისტორიაში ითვლება როგორც კიდევ ერთი დიდი გარდამტეხი მომენტი და ნაბიჯი წინ იმისკენ, რომ ქვიარ პერსონაჟები იყვნენ უფრო ბუნებრივი, უფრო რეალისტური, უფრო სამგანზომილებიანი და კინოში მოხდეს მათი ყველა მხრიდან გაშუქება და ყველა მხრიდან ჩვენება მათი ცხოვრების, ბედნიერების, უბედურების და ასე შემდეგ. ფილმი ასევე იყო ნომინირებული ოსკარზე, თუმცა ვერ გაიმარჯვა და დღემდე არის ამაზე საუბარი, რომ იმ წელს ნამდვილად ამ ფილმს უნდა გაიმარჯვა. ბევრი იმასაც ამბობს, რომ მხოლოდ იმიტომ ვერ გაიმარჯვა, რომ ეს იყო ქვიარ ფილმი და ღიად ჰომოსექსუალ პერსონაჟებზე იყო საუბარი, თუმცა ეს ყველაფერი რამდენიმე წლის შემდეგ, 15 წლის შემდეგ შეიცვალა და ამაზე შემდეგ ლექციაში ვისაუბრებ.